չեմ պատասխանել մարտիվի սալոմե ռեալուտ რომ նորմալური ծոդնით მიდიოდნენ სკოლიდან ბავშვები მათ არ დაჭირდებოდათ ალბათ რეპეტიტორები ხო ძალიან მარტივი მარტივა თქვა ახსაღმელი პროცესია თვითონ ეს და ძალიან ხელ შესახებია და ძალიან მარტივია და რეპეტიტორი რო ცალკე თანხებთან ნუ რა თქმა უნდა ეს კიდე ცალკე ფინანსებთან და დაკავშირებული ნუ სკოლის განათლების სისტემა ხო საერთოდ თავდაყირა არის ну საერთოდ საჯარო სკოლებში რა ხდება ქაოსია არა მარტო თქვათ განათლების თქვათ სისტემა უნდა შეიცვალოს იქ ელემენტარულიდან უნდა დაიწყოთ იქ ბავშვების უფლებები როგორ ირღვევა ბულინგი აი ძალიან ბევრი პრობლემაა ხა სკოლაში მენტალურ პრობლემებთან გვაქვს ალბათ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით უნივერსიტეტში იმდენი პრობლემა არ გვაქვს სკოლებთან არ მაქვს შეხება მაგრამ ვიჯებ მეგობრებისგან პარტნიორი ორგანიზაციებისგან ვისაც აქვთ უშუალოდ შეხება კატასტროფა ხდება საჯარო სკოლებში და ნუ და თქვა კატასტროფული შემთხვევები არ არის თქვა კერძო უნივერსიტეტებში მაგრამ აი საჯარო სკოლებში ძალიან ბევრი თქვა ცუდი რაღაც ხდება რა ძალიან სამწუხარო არის და ნუ ბოლო ფაქტებით ჩვენ გვახსოვს რაც თქვა მოუვიდათ ახალგაზრდებს ძალიან ბევრი გარჩევა მათ შორის სისხლიანი ბავშვები ამით არიან დაკავებული როცა რეალურად სხვა თქვა რაღაცებით უნდა იყვნენ